მთავარი პრობლემა შეშიმოპირთან პირებთან მიმართებაში არის, რომ ყველაფერი იცვლება ძალიან ნელა. გამცილებლის სერვისი თბილისში ძალიან შეზღუდულია, მხოლოდ 3 გამცილებელი არის 100-მდე უსინათლოზე და თითოს მხოლოდ თვეში ორჯერ შეუძლია ამ სერვისით სარგებლობა. ყველაფრის მიუხედავად, ჩვენ უკვე შეგვიძლია. Და იმისთვის, რომ საზოგადოების სრულფასოვანი წევრები მართლა გახდეთ, სახელმწიფოსგან გვჭირდება ვალდებულებების შესრულება. საზოგადოებისგან კი მიღებლობა, პატივისცემა, დაფასება და სოლიდარობა. ეს შეშიმო ახალგაზრდების ხმა. Ну, фактически, ყველა ინტელექტუალური სამუშაოა შეიძლება იყოს ინტელექტუალური უსინათლოსთვის უკვე არის ხელმისაწვდომი. Მე მაქვს ახლა პოტენციალი გარკვეული პროგრამირებაში ვერკვევი. ვიცი რამდენიმე ენა, მობილურისთვის აპლიკაციებს და პროგრამებს ვქმნი. Но მაგალითად გარკვეული პროცენტი დასაქმებულებისა უნდა იყოს შეშენი პირები. Ადამიანო ვერ ხედავს, მერე ფიქრობენ, რომ არაფრის გაკეთება არ შეუძლია. სახელმწიფო ვერ დააჩოს ადამიანებს, მაგრამ თუმოთხოვნა იქნება ეს ინფიკაცი, სამსახმებელი ძილებული იქნება გარკვეულ წილად გაუწიოს. მინდა რომ რაღაცაში გამოვიყენო ჩემი ცოდნა, რაც მაქვს საკვლავ. Убрал მინდა რომ ესე არ დარჩეს. ვიბლოკებით იმის გამო, რომ რატომღაც ეჭვიეპარება ჩვენ შესაძლებლობებში. მე ასე არ ფიქრობ, ყველანაირი დამცირების, ბულინგის და ყველაფრის მიუხედავად, მაინც მოახერხე ის, რომ მოვსულიყავი აქამდე, სხვაზე არანაკლებ წარმატებული. ავიღოთ ჩემი პროფესია, მაგალითად, სტომატოლოგია, ასოცირდება მუდმივად პირბადის ტარებასთან და გამორიცხავ ერთმანეთთან კომუნიკაციას. სპეციალური პირბადეები არ გვაქვს ჩვენს ქვეყანაში, რითიც გამარტივდებოდა ბერატუნ კომუნიკაციები და სხვა დანარჩენი. დღეს მე მყავს ასეთივე პრობლემის მქონე მეგობრები, რომლებსაც ასევე მიუცემ მოტივაციას.